მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გახლავართ CS:GO skin-ზე, ხო და $1000 გვაქვს დეპოზიტი. $3 აკლია, მაგრამ არა უშავს. დალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი და თუ გადახვალთ ლინკზე და გამოიყენებთ პრომო კოდ ZERONOS, აი აქ, ესე, დაგერიცხებათ 50 ცენტი და 10% დეპოზიტ ბონუსზე. რაც შეეხება გათამაშებას. გათამაშება გვაქვს, რომელიც ჯერ არ გათამაშებულა ამ სამი სკინიდან, ფასები კიდევ უფრო დაუწიე, ასე რომ ეხლა უფრო შეგიძლიათ, რომ მოიგოთ. ანუ ნებისმიერ დეპოზიტზე, სიტყვაზე $2 ჩარიცხავთ სამზე თუ შვიდზე, ნუ 7 რო ჩარიცხოთ, სამივეში მიიღებთ მონაწილეობას. $2-ზე მხოლოდ ორ დოლარიანში მიიღებთ, სამ დოლარზე, სამიანში და ორიანში, შვიდზე სამივეში. არა აქვს მნიშვნელობა, დაადეპოზიტებთ ეს ნახა ისედაც თქვენ გერიცხება და პლუს 10% დაგემატებათ ზემოდან და დეპოზიტის დროს შეიძლება აი აქედან რომელიმე სკინი მოიგოთ. გვაქვს კალაშნიკოვი, გვაქვს დანა და გვაქვს M4. ხო, ნებისმიერ დეპოზიტზე შეგიძლიათ მოიგოთ ეს სკინები. თან თანხაც გრჩევათ. ეხლა უკვე გავხსნათ მოდი ქეისები. ქეისები კი არ გავხსნათ, მოდი გავაკეთოთ ვინმეს დაუჯოინდეთ უფრო სწორედ ბეთლში. არ არის ბეთლი? კაი, მაშინ მე თვითონ გავაკეთებ ერთ ბეთლს. მოიცადე აქ. იყოს ორ კაცში, private იყოს. ქეისები დავამატოთ. მოდი იყოს 100, კი არა და 80 დოლარამდე ქეისები. და მოდი დავიწყოთ highest-იდან. ტაკ, აქ რა გავაკეთოთ ეხლა ჩვენ? იყოს ეს, ეს იყოს, ეს იყოს, ეს იყოს, ეს, ეს. ეს, ეს. რამდენ დოლარზე ვართ? 136 ვართ ჯერ. კარგი, იყოს ეს, ეს რაღაცას პირველად ხო ამ ქეისს. ესეც ახალია აგერ. იყოს ეს და ეს. 390, 400 დოლარიანი. ბეთლი გვაქვს. რამდენი ქეისია სულ? 13. დავაი. Add bot. სამ წამში შეგვიძლია დავამატოთ ბოტი. მოდი ეს ჩავსვათ. ბეთლის მერე პირად სვაპზე გეტყვით, დამავიწყდა თავიდან მეთქვა. პირად სვაპზე უფრო სწორედ. რაღაც არასწორად ვთქვი, მაგრამ არა უშავს. რატო გვიგებს? ანუ თან ესე ძალიან. ეს უკვე ჩვენი უფრო ძვირია. და გავასწარეთ კიდევაც. კაი, უფრო მეტი ფული უნდა ამოვიღო და რამე თუ არ დაგვიგდო, ესე არაფერი არ გამოვა. მიდი იმ თანხას გავცდებით. ეხლა იმას დავუგდო ნახე. კაროჩე 8 დოლარს ვაგებთ რა. ეხლა უფრო მეტს ვაგებთ. 34 დოლარს ვაგებთ. ეხლა უკვე გავასწარი. მიდი რამე დააგდე რა, რო თან ცოტა ოპა, 105 დოლარიანი დამიგდო ხალხო. სო? ერთი დანაც დაგვიგდე რა. ეს USP რა USP-ია? რა ლამაზია. 25 დოლარი სულ. ბოლო ქეისი რამე კაი დაგვიგდე, ყველაზე ძვირიანი ესაა და ყველაზე ბანძობა დაგვიგდო. 200 დოლარით მეტი წამოვიღეთ. ჩემი აზრით იდეალურია. ეს დავტოვოთ, მოდი და წამოდი ეხა გავხსნათ ქეისები და ბოლოს გავაკეთოთ აპგრეიდი. ერთი ეს ქეისი მინდა გავხსნა, აი აქეთ, აი ესე არა, ჩვეულებრივ, აი ამას ჩემი აზრით აზრი არა აქ არანაირი. გაჩერდი მაგაზე. კაი ხარ, ეს რა არს? 72 დოლარი. მშვენიერი.. კარგი, მოდი ეხლა ჩვენ გავხსნათ, აბა ეს რა არის ვნახოთ. რაღაცა კაი რაღაცები დავაგდოთ მე მგონი ხალხო 15 დოლარში. პროფიტი არის ყოველ შემთხვევაში. წამოდი აბა კიდე. 16 ნახევარში, ხო, აი აქ უკვე პროფიტი არ გვექნება. არა, აი ეს რაღაც. 10 დოლარი. კაი, ერთს გავუშვებ სწრაფს. ხო არა, ოკეი. გავყიდე. კაი, ერთი სწრაფიც. პროფიტია, კაი, ერთიც. არ არის პროფიტი. ეს გაუთიშა, გადავიდა უკან. ბიჭო, აი ეს death case-ი არა მოიცადე შემეშალა. Weapon case-ი მინდა, weapon case. მოდი ფასების მიხედვით დავალაგებ ეხლა მე ამას თუ არ გვაქვს აქ. არა გვაქვს, კაი. Weapon case რაღაც მოყავისფრო ყუთი იყო. აი ეს. აბა. ვაიმე. აა, კალაშნიკოვი იყო. კაი, ერთიც მივცეთ შანსი. საშინელება. ოი, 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 აქ რა კაი რაღაცები დევს. არა, ნუ ცუდებიც დევს, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემი აზრით ერთ შანსსაც იმსახურებს რა. არაფერს ეს არ იმსახურებს. ბრავო ქეისი, აბა წამო ბრავო, ოი, ერთი ვცადოთ ბრავოც. ეს როგორი ქეისია იცით ხალხო? აი ქაუნთერში რო არის ქეისები ეგაა, ხო? აშკარად. თვითონ თამაშში რა ქეისებიცაა, ეგ ქეისებია. კი, ეგაა ბიჭო. თუ არ არის ეგ? კი, Danger Zone-ი აგერ. სამი ცალი. ბუსტით. ვაიმე რა ძვირი არის. კაი, ჯანდაბას მიდი იქნებ რამეს აგდებს. ვაიმე. საშინელება. რაში დავხარჯო ფული? 98 დოლარად რა გავხსნა ეხლა მე? აი ეს უნდა გავხსნა სამი ცალი. აუ რა კაი რაღაცეები დევს, დააგდე. ეს არის ყველაფერს ერთნაირად რო უხდის, ხო? პროცენტს. ზერს კი სხვათა შორის, მაგრამ მაინც ნუ რა თქმა უნდა რაღაც ბანძობას დაგიგდებს. აბა ერთიც. ეს რა ემოთხია? რაღაც ლამაზი ემოთხია და დოლარი ღირს. აი ერთიც და ეგ აგვეყოფა. პროფიტი. კაი, რამე 8 დოლარიანი, აი ეს გავხსნათ ვაფშე ორი ცალი და წავიდეთ აპგრეიდები გავაკეთოთ. ვაფშე რა გვაქვს აპგრეიდში? ეს 400-600 დოლარი რაც მოვიგეთ და პლუს ზემოდან კიდე რაღაცეები რაც დაგვრჩა, ხო? 5x. დავაგდე. მშვენიერი. კაი, აბა 10x და აი ესე. გადადი, გადავაგდე კიდე ხალხო, რეებს ვაკეთებ. 10x-ში დავაგდე. ძალიან ძლიერი ზერონა აზრი არა აქვს. აბა, ეს იდიოტობები ჩავდოთ. რამდენი ქეისი ჩადე რა, რამდენი რაღაცა 1 2 3 4 1 12 რაღაცა. კაი, მოდი 5x. ვაიმე რა ცოტაზე სამ ზედიზე დავაგდებდი ხალხო, აი ძალიან ცოტა დამაკალდა. თქვენ თვითონაც დაინახავდით. ეს რამდენი დოლარია უკვე? 60 90 გავუშვათ, მოდი 300 დოლარში. 290. არა, 390 არა, 290. კაი, მაგალითად აი ეს დანა ჩავდოთ, 27%-ია, მარჯვნივ წავიდა აბა. ძალიან სწრაფად წავიდა. ნახე, ისევ რა ცოტაზე გადავიდა. აქ პატარაზე დააკლა, აქ ცოტაზე გადავიდა. კაი რა. $112. კაი იყო 600 დოლარში და მოდი ესენი ჩავდოთ. ეხლა მარცხნივ უწევს მე მგონი. კი ბატონო, დავაგდეთ, მშვენიერი 600 დოლარი წამოვიწერონა. ეს იყო იდეალური. აუ, რამდენი რაღაცეები მაქვს უკვე შეხედეთ. ეს რამდენი დოლარია? 161. მოდი გავზარდოთ სტავკა, იყოს 400, 290 ჩავწეროთ აქ, კი არ და 390. აი, მოდი ხელთათმანები გავუშვათ მარჯვნივ. აღარ გადახვიდა. აი, ესე ცოტათ რო გადადის, რატომ იშლის, ესე ძალიან ნერვიებს. აუ, ეს შუქების ანთება დამავწ, არა უშავს. კაი. ეს რამდენი დოლარია? 200. ეს რამდენი გვაქვს სულ? 1100. მოდი პროფიტი გავაკეთოთ, გინდათ? 2500 სიტყვაზე და 2490. აი, რომელი? ხელთათმანი თუ დანა? ეს სტარტრეკებია და მოდი იყოს ხელთათმანი და 2400 დოლარიანი 51%-ში და მარცხნივ. ეს თუ დავაგდეთ ხალხო, GG. იმენა იდეალური იქნება. კაი რა, მარჯვნივ გამეკეთებინა, ხო დავაგდებდი ეხა. ყველაფერი წავაგე. ნუ, ან ყველაფერი ან არაფერი იყო რა. 10x. რა ხდება? ბოდიში ფასები უნდა ამოგვეღო. ფული არ გვაქვს, ამას ვდებ, აქ ვუთითებ 10x, ამას ვდებ. გასაგებია. კაი, მოდი ამ ქულებითაც ბარემ upgrade 10x. დავაგდეთ. მე მგონი მაგამდე იქნება, ხო მაცადეთ. ეხა 5x. 5x და მარცხნივ. ეხა უყურეთ ხალხო. ეს მარჯვნივ ვარდება უეჭველი, 10x-ში უყურეთ. კინაღამ არაფრიდან რაღაცა შევქმენით, მაგრამ არ გამოგვივიდა. კაი, არა უშავს. მოკლედ დაალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ. გათამაშებაში მიიღეთ აუცილებლად მონაწილეობა და თუ ჩემი პრომოკოდით ZERONO დადეპოზიტებთ 10% დაგემატება და 50 ცენტს ისე გაჩუქებთ. ასე რომ გათამაშებასაც განახებთ, ამ დეპოზიტებზე ნებისმიერზე შეიძლება ეგრევე დეპოზიტის დროს ამოგიგდოთ ეს დანა კალაშნიკოვი ან M4. ან 2, ან 1. ნუ გააჩნია რა, რენდომად ესე შეიძლება მოგივიდეთ და გათამაშებაში აუცილებლად მიიღეთ მონაწილეობა. ფასებს დავუწიე, 3 დოლარზე არის 100 დოლარიანი სკინის გათამაშება, 2 დოლარის დეპოზიტზე არის 50 დოლარიანის და 7 დოლარზე არის 200 დოლარიანი სკინის გათამაშება. თან ეს დეპოზიტი გრჩებათ, რა თქმა უნდა, შეიძლება სხვა кейსებიც გახსნათ. მე დღეს დაგემშვიდობებით, მომავალ ვიდეომდე, პაკა.